ერთიციდა ბახო ბიჭიკაშვილი რიგით მეორე სიმღერის პრემიერით რადიო ჰოლდინგ ფორტუნაში გვესტუმრა. მისი ახალი სიმღერის სახელწოდებაა უდარდელა, რომლის კომპოზიტორიც ვაჟა დურგლიშვილია. გეტყვით, რომ სიმღერა უდარდელას ანსამბლი ენგური ასრულებდა, რომლის სოლისტიც მარინა კახიანი იყო. სიმღერის ქავერ ვერსია ბახო ბიჭიკაშვილმა შეასრულა, რომელიც პაატა სილაგაძის სტუდიაში ჩაიწერა. მე არ ვარ მომღერალი, მე პირველი სიმღერა ჩავწერე იმიტომ, რომ ვიხუმრეთ ჩვენ მეგობრებმა, ჩვენ მეგობრებს მეგობრის სტუდიაში და ეხლა მე ამ ხუმრობაში მეორე სიმღერა ჩემოგვეწერა. ხო და რადგან რადიო არ დაიდარდო, ეს ყველაფერი ძალიან წარმატებულად წარმართა და ძალიან წარმატებული პიარი გამოთქვა, იმიტომ რომ მოთხოვნად გახდა ეს სიმღერა, რასაც ვთქვი მალინა. ეხლა შემდეგ სიმღერა გავაკეთეთ უდარდელა. ანა უდარდელას დარწმუნებული ვარ, იგივე პოპულარობით ისარგებლებს, როგორც ისარგებლა მანამ და მოითხოვენ თქვენი რადიო მსმენელები, იმიტომ რომ ძალიან მოყვარს თქვენი რადიო, ძალიან პოპულარულია და მეც ესე გეთანამშრომლები და გემეგობრები. კომპოზიტორი არის ბატონი ვაჟა დურგლიშვილი და ესეთი ანსამბლი ენგური ასრულებდა ამ სიმღერას. კავატონი მარინა კახიანი სოლისტი იყო მაშინ და მოკლედ ეს ქავერ ვერსია გავაკეთეთ ამ სიმღერის პაატა სილაგაძის სტუდიაში. მე და ნიკოლოზი, რა თქმა უნდა, არავიძე დუეტი ბუტკუნაძეც ამაზარ გვაქვს კონცერტები, როგორც საქართველოში ასევე გასულთი კონცერტები საზღვარგარეთ და აი ამ პაუზებს, მოკლედ ესე ვთქვათ, ჩხილებს პაუზებს, ჭალებს პაუზებს შევავსებ მე ამ ჩემი ორი სიმღერის ჯერჯერობით და მე თუ კიდე გავკადნიერდები და გავთამამდები ამ სიმღერაში, კიდე შევავსებ ხოლმე ამ პაუზებს, იმიტომ რომ რაღაცნაირად საყვარელი გახდა ეს. არა ვარ პროფესიონალი მომღერალი, მაგრამ აი ეს რაღაცა გულით და მუღამით ნამღერი რაღაცნაირად გემრიელად გონია, რომ მოწონთ ადამიანებს. მეც ვცდილობ, რომ გული არ დავწყვიტო რაღაცნაირად და ამასე რომ ახალი სიმღერები და ალბომების გამოშვებას და მე სამბულს დავგეგმო, მაგრამ ასე თუ რაღაცა მომეპრიანება ხოლმე ჩავწერ სიმღერას, ვიდეო როგორც გადავიღებ ახლა ახალ სიმღერაზე, ცოტა იუმორისტული, იმიტომ რომ იუმორისტი ვარ და თრათრო მომღერლად არ არიქვას ადამიანებმა. ბახო ბიჭიკაშვილი სიმღერაზე იუმორისტული კლიპის გადაღებას გეგმავს. მიუხედავად იმისა, რომ ეს მეორე სიმღერაა და როგორც თავად აღნიშნავს, მომღერლობა მისი პროფესია არ არის, არ გამორიცხავს იმასაც, რომ მომავალში ახალ სიმღერებსაც შემოგთავაზებს. ნიკა არაბიძისა და ბახო ბიჭიკაშვილის დუეტი ბუთქუნა და თამაზა დიდი პოპულარობით სარგებლობს მსმენელებში. გეტყვით იმასაც, რომ სახიობი მომავალში პარტნიორთან ერთად რამდენიმე კონცერტზე მსმენელების განებივრებასაც აპირებს. Ratum hat's mit Zachian.